უცბად მეგობრებო ნამდვილად არ ვაპირებდი ახლა რამის გადაღებას მაგრამ უცბად შევამჩნიე რომ საინტერესო ადგილას მოდივარ ახლა მე ვიმყოფები ლუიზიანაში ჭაობების და დიდი წყალსაცავების შტატში და ყურადღება მიიპყრო აი ამ ხიდმა ეს როგორც აი მაშინ იქენი ვირჯინიასა და ვაშინგტონის ხიდზე რო გადაცეს იმ თილის ხიდია მაგრამ მიდის ჭაობში მაინც ადამიანის ეს ინჟინერული ტექნიკა რა დონეზეა მაინც ააყვანილი ესეც არანაკლებ მოკლე გრძელი ხიდია და აი ეს ხიმები ანუ აი ეს ბოძები სულ წყალში ჭაობშია ჩამდგარი და მოვიდა უკვე რომ მოგვატრიოთ ერთი 25 წუთი აი აქაც ნახეთ სულ ტყე არის ეს ყველაფერი ჭაობებშია ეს მარჯვენა მხარე რომელზეც მე ვდგავარ და მარცხენა იქიდან სინესტია რაღაც სასწაული ეს რაღაც 98%-ია ტენიანობის აი გარეთ რო გადიხარ მანქანიდან აი ოფლი მოგდის და წარმოიდგინეთ ეს ხიმები ანუ ეს ბოძები ამ ჭაობში რო დგას როგორ უძლებს ამ ხელა მასას ამე ვერ გაჩერდები იქ მომიწია გაჩერება ამის გათენება და იმდენი ყოვები იყო გული შემიწუხდა ჯობია რომ არ გამოვიდე საერთოდ მანქანიდან და მე გავეკითხე რომ ფაქტიურად ეს არის ალიგატორების საყვარელი ადგილი ეს ჭაობია ფაქტიურად აი ხო ჭაობი ზემოდან გადავდივართ აი სულ წლებში მივიდივარ აი მარცხნე მარჯვნივ ტყე ჭაობი და შუაში პიტო წყლის სივრცე ნუ რა ვიცი ლუიზიანის შესახებ რომ ნაპოლეონმა მიყიდა ამერიკელებს მაშინ 20 მილიონი ფრანკი თუ ეს 19 საუკუნეში და კიდო უახლოვდით ახლა ქალაქ ორლიანს იქ არ ამგონია რომ შევიდე გახსოვთ არა 10 წლის წინ კატერინე რო დაეცა ორლიანს და მთელი დამბა და დაარღვია და მთელი წყალში წაიღო ეს 5 მილიონიანი ქალაქი ახლა არ ვიცი ხა იქ შევა თუ არა ეს მაგ გახსენდება მაგრამ აი ეს მაგარი ეფექტურია რა იყო რამდენი ხანია ყო უყურე ჩემ გავზომე წამზომე ზოგ 45 წუთი მოდივარ აი ამ ხიდზე ხიდი რომელიც ჭაობს ჭაობებს და წყლის სივრცეებს კვეთავს ისე აი ესეთ ადგილებში რომ დავდივარ ხოლმე და რაღაცნაირად აი აღთოვანებას ვერ მალავ აი ეს პირველ გამყვანი ვინც ითვისებდა ამერიკას ეხლა ჩვენთვის ძალიან ადვილია ხო აგე გზა გაკეთებულია მანქანით მიდიხარ და კომფორტი ასე თუ კონდიციონერი ჩართული და ტენიანობაში გადიხარ მაგრამ აი ის ვინც მოდიოდა ურმებით აი ამ ანძილებს აი ამ ჭაობებში ამ ტალახში რომ ითვისებდნენ ახალ მიწებს ამხელა ენთუზიაზმი უნდა ქონოდათ ამ ადამიანებს აი ყოველთვის იფრისხმობენ რა გინდა უდაბნოებში გინდა ესეთ ადგილებში სიცხეა ესეთი სასწაული აი მანქანით და გასვლა არ გინდა რა სიცხე იმდენად არა ამბობთ ეს ტენიანობა თითქოს აი ნიუ-იორკში ხო არის ტენიანობა აქ არ ვიცი რა ეს სცენარიოა წყალი რო ორთქდება ალბათ და მთელი პროცესები მიდის რომელიც ორგანიზმი არ პოტუნა შეეჩვია მე მაგალითად მაგრამ იჩის ჩიჩურებით რო შეეჩვია აი ნახე ნახე სუჩაობები სუჩაობები დავიდა უკვე 55 წუთი თითქოს 1 საათი მოვდივარ ამ ხიდზე ჭაობიანი სივრცე, სუჭაობიანი სივრცე, რომელიც არ თავდება. აქ არ გინდა ეხლა ურმები და ემებს როია რომ პირველ მინ პირველად მოდიოდა აქა. ამდე პრობლემებს გადაეყრებოდა. აქი ჭაობი, შუაში ჭაობი, წყლის სივრცე იქი ჭაობი. ჯები როგორ უძლებს ამ სინესტეს ამ ტენიანობას აი ერთი წუთითაც ვერ გახარ გარეთ აი როგორც კი გახარ გარეთ უცბად ოფლი მოქმის წყალებით არა ადამიანის შემოქმედება საზღვარი არაა
იქნა გადმოვიარე ეს ხიდი, ესე იგი 58 წუთი ვიარე. უახლოვდები საკმაოდ საინტერესო ადგილს ნიუ-ორლიანს, მაგრამ სამწუხაროდ ჯაზის და ლუი არმსტრონგის სამშობლოს გვერდიდან უნდა მოუვაროთ. Да, ალბათ შემდეგში უფრო თუ მოხდებით იქა ჯაზის ცენტრში, უფრო კარგი იქნება. Карги таба момовар шехведрамде чауби майцо гадавлахет.